მოგესალმებით. დაფიქრებულ ხართ ოდესმე, როგორ შეიძლება რომ ნებისმიერი თუნდაც ყველაზე მოსაწყენი ტექსტი უცებ ძალიან საინტერესო თამაშად ვაქციოთ. აი დღეს ზუსტად ასეთ მეთოდს გაგიზიარებთ. მზად ხართ? დავიწყოთ. მოდით, პირდაპირ იმ კითხვით დავიწყოთ, რომელიც ალბათ ყველას გვაწუხებს. ხომ ასეა? როგორ გავხადოთ კითხვის პროცესი უფრო მიმზიდველი და სახალისო? მით უმეტეს მაშინ, როცა საქმე დიდ და რთულ ტექსტებს ეხება. აი ეს არის ის გამოწვევა, რომლის გადაჭრასაც დღეს ერთად შევეცდებით. ალბათ ყველასთვის ნაცნობი სიტუაცია არა, კითხულობ დიდ ტექსტს, გონია რომ ყველაფერი გაიგე და უცებ ხვდები რომ მნიშვნელოვანი დეტალები საერთოდ აღარ გახსოვს. ეს განსაკუთრებით მოსწავლეებისთვის არის რთული. ანუ მთავარი პრობლემა ინფორმაციის დამახსოვრება და შენარჩუნებაა. და აი სწორედ აქ შემოდის სცენაზე ჩვენი დღევანდელი გმირი, კროსვორდი. დამიჯერეთ, ეს არ არის უბრალოდ დროის გასაყვანი თამაში. ეს არის ძალიან ძლიერი საგანმანათლებლო ინსტრუმენტი, რომელსაც სწავლის პროცესი სრულიად ახალ, სახალისო და რაც მთავარია, ეფექტურ რელსებზე გადახავს. მაშ კონკრეტულად რა პლუსები აქვს კროსვორდს? მოდით სამთავარ რამეზე შევჩერდეთ. პირველი, ის გვაიძულებს რომ ყურადღება გავამახვილოთ მთავარ დეტალებზე. მეორე, ეს არის მეხსიერების საუკეთესო ვარჯიში. და მესამე, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, სწავლას აქცევს ინტერაქციულ და ძალიან სახალისო თამაშად. კარგი, საკმარისია თეორიაზე საუბარი, დროა საქმეზე გადავიდეთ. აბა როგორ ქმნით კროსვორდს მარტივად და სწრაფად? გაიცანით ჩემი ბოლო დროის აღმოჩენა, უფასო და საოცრად მარტივი ვებგვერდი crosswordlabs.com. მოდით ვნახოთ როგორ მუშაობს. იცით რა მომწონს ამ საიტში ყველაზე მეტად? მისი სიმარტივე, არანაირი რეგისტრაცია, არანაირი რთული პროცედურები, უბრალოდ შედიხარ და პირდაპირ საქმეს იწყებ. ძალიან მოსახერხებელია. მთელი პროცესი ფაქტობრივად სულ 4 მარტივი ნაბიჯისგან შედგება. პირველი, ვწერთ კროსვორდის სათაურს. მეორე, სპეციალურ ველში შეგყვავს ჩვენი კითხვა-პასუხები. აქ ერთი პატარა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი წესი არსებობს ფორმატთან დაკავშირებით, რომელსაც ახლავე გაჩვენებთ. მესამე, ვაჭერთ გენერირების ღილაკს და ვუალა, ჩვენი კროსვორდიც მზადაა. აი ეს არის ის უმნიშვნელოვანესი დეტალი, რომელიც აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ. იმისთვის, რომ სისტემამ სწორად იმუშაოს, ფორმატი ასეთი უნდა იყოს. ჯერ ვწერთ პასუხს, შემდეგ ვაკეთებთ გამოტოვებას, ანუ space, და მერე ვწერთ შესაბამის კითხვას. მაგალითად, ავთანდილი და მერე მისი განმარტება. და რაც მთავარია, თითოეული ასეთი წყვილი აუცილებლად ახალ ხაზზე უნდა ეწეროს. კარგი, ეს იყო ასე ვთქვათ ხელით მუშაობის მეთოდი. ახლა კი მოდით პროცესი კიდევ უფრო გავამარტივოთ და რაც მთავარია, დავაჩქაროთ. გადავდივართ შემდეგ დონეზე და დასახმარებლად ვიძახებთ ხელოვნურ ინტელექტს, რომელიც შავი სამუშაოს დიდ ნაწილს ჩვენ მაგივრად შეასრულებს. აბა ერთი წამით წარმოიდგინეთ, რომ ვებწყაოსნიდან გინდათ კითხვების შედგენა. ხელით ამის გაკეთებას ხომ ძალიან დიდი დრო დასჭირდება. და როგორ დავზოგოთ ეს დრო და ენერგია? პასუხი მარტივია. ვთქვათ დახმარება ხელოვნურ ინტელექტს, მაგალითად Gemini-ს ან ChatGPT-ს. აქ პროცესი კიდევ უფრო მარტივი და ელვისებურია. პირველი ნაბიჯი, ხელოვნური ინტელექტს ვაწვდით ტექსტს, შეგვიძლია უბრალოდ დავაკოპიროთ ან თუნდაც წიგნის გვერდს ფოტო გადავუღოთ და აუტვირთოთ. მეორე, ვაძლევთ მას მკაფიო და გასაგებ ბრძანებას, ანუ პრომპტს. და მესამე, მის მიერ დაგენერირებულ კითხვა-პასუხებს ერთი კლიკით ვაკოპირებთ და პირდაპირ Crossword Labs-ში გადაგვაქვს. სულ ესაა. აი ეს არის ის ჯადოსნური ბრძანება, რომელიც შეგიძლიათ პირდაპირ დააკოპიროთ და გამოიყენოთ. მთავარია, ხელოვნური ინტელექტს ზუსტად მიუთითოთ, რომ დაიცვას Crossword Labs-ის ფორმატი. ჯერ პასუხი, შემდეგ კითხვა. თითოეული წყვილი ახალ ხალზე. ეს უზრუნველყოფს, რომ ყველაფერი იდეალურად იმუშავებს. სანამ საქმეს შეუნდგებით და ამ ყველაფერს თავად მოსინჯავთ, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა მინდა მოგცეთ. ეს დაგეხმარებათ, რომ საბოლოო პროდუქტი მართლაც უმაღლესი ხარისხის გამოვიდეს. ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ხელოვნური ინტელექტი თქვენი ასისტენტია და არა თქვენი შემცვლელი. ის შესანიშნავად ართმევს თავს რუტინულ სამუშაოს, მაგრამ ზოგჯერ შეიძლება გამორჩეს ისეთი ნიუანსი ან დეტალი, რომელიც თქვენი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ აქ ერთვება საქმეში ადამიანური ფაქტორი. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება ყოველთვის გამოიყენოთ ეს მარტივი ორეტაპიანი პროცესი. პირველი, აუცილებელ გადაამოწმეთ ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი კითხვების სისტორე. და მეორე, თუ შეამჩნევთ, რომ რამე მნიშვნელოვანი გამორჩა, უბრალოდ ხელით დაამატეთ. მარტივია, არა? დაიმახსოვრეთ, საბოლოო ჯამში ექსპერტი სწორედ თქვენ ხართ. თქვენ იცით, რა არის მნიშვნელოვანი თქვენი მოსწავლეებისთვის ან თქვენი აუდიტორიისთვის. ტექნოლოგია უბრალოდ ინსტრუმენტია, რომელიც გეხმარებათ, რომ თქვენი იდეები უფრო სწრაფად და ეფექტურად განახორციელოთ. კონტროლი ყოველთვის თქვენს ხელშია. და ბოლოს მინდა ერთი კითხვა დაგისვათ. რომელია პირველი წიგნი ან ტექსტი, რომელსაც აიღებთ და ამ მეთოდის გამოყენებით სახალისო ინტერაქციულ კროსვორდად გადააქცევთ? აუცილებლად სცადეთ, გარწმუნებთ, შედეგი ნამდვილად გაგაოცებთ.